Nacionalur mamozrobam Tbilisi majoritarobis kandidatebi dasakhela Vake Georgi Karbeloshvili Krtsanisi David Saqvarelidze Mtatsminda Archil Gegenava Saburtalo Andrea Urushadze Isani Georgi Vashadze Samgori Mikhail Majavariani Didube Georgi Chachanidze Choghureti Andro Alavidze Nadzaladevi Merab Samadashvili Kldani Nikolos Khacherishvili Ase gamoiqureba Martveli Gundis majoritarobis kandidatta 10 katsiani sia Dedakhalakis 10 rayonshi majoritari deputatobis kandidatebi dges Tbilisis merma da parlamentis taumdomarem წარდგენის დროს ცნობილი გახდა, რომ ყველა კანდიდატს მოსახლეობასთან შეხვედრობის დროს მეგზურობას პირადად ქალაქის მერი გაუწევს. Ჩვენ დღეს ერთიანად წარვადგენთ ყველა ჩვენს კანდიდატს, როგორც იმ გუნდს, რომელმაც უნდა იზრუნოს თბილისის, როგორც ერთიანი ქალაქის შემდგომ განვითარებაზე და შემდეგ ეტაპზე უკვე მოხდება ყველა კანდიდატის ინდივიდუალური წარდგენა მათ რაიონში, მათ უბანში, სადაც ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც აწუხებს თბილისის ყველა კონკრეტულ უბანს. ჩვენი ამოცანა მეტი სარგებელი ჩვენი საზოგადოებისთვის, რაც იმას ნიშნავს. გაუმჯობესებულ ჯანდაცვას, გაძლიერებულ სოფელს და დასაქმებულ ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს არის რთული ამოცანა, მაგრამ ეს არის შესრულებადი ამოცანა იმ პირობებში, როდესაც წინაპირობად დევს ერთიანობა ცენტრალურ ხელისუფლებას და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. Წანისის რაიონი არის განსაკუთრებული რაიონი, ეს არის თბილისის გული, ყველაზე მრავალ რელიგიური, მრავალ ეთნიკური, მრავალ კულტურული რაიონი და მე როგორც თბილისელს ნამდვილად მე ამაყება რომ მომიწევს წანისის რაიონში პირველი ნაბიჯების გაატმა.